თბილისის აგრებულოს წევრი, ფრაქცია ქრისტიან დემოკრატების მდივანი ზაზა გაბუნია ყოფილი ზარია ვასტოკას შენობაზე მიმდინარე სარეაბილიტაციო სამუშაოებთან დაკავშირებით ახსნა განმარტებას ითხოვს. რაკმე ეხება რუსთაველის 42 ნომერში მდებარე ობიექტს, რომელიც 2007 წელს კულტურული მემკვიდრეობის ძეგლთა ნუსხიდან ამოიღეს და ამით იქ ინვესტორებს ბიზნეს საქმიანობა აეგრძელათ. გაბუნიას თქმით, ექსპერტები დაწყებული სამუშაოების გამო შენობის ავთენტურობის დაკარგვის საფრთხეზე მიუთითებენ. გაბუნია ამბობს, რომ ეს ფაქტი იმაზე მეტყველებს, რომ კომპანია კაზმა, რომელიც სარეაბილიტაციო სამუშაოებს ახორციელებს, ხელისუფლების ექსკლუზიური მხარდაჭერით სარგებლობს და საქმეში მართველი გუნდის ინტერესები იკვეთება. საკითხი ეხება რუსთაველის 42-ში მდებარე ზარია ვასტოკას ყოფილ შენობას, რომელიც თავისი არქიტექტურული წარმოშობით გახლავთ უნიკალური. კომპანია კაზმა, რომელიც ახორციელებს სარეაბილიტაციო სამუშაოებს აღნიშნულ შენობაში, ძალიან ბევრი ფაქტი მეტყველებს იმას, რომ აღნიშნული კომპანია სარგებლობს ხელისუფლების ექსკლუზივებით. კომპანია კაზმა გააკეთოს ახსნა განმარტებები არქიტექტორთა დაინტერესებული საზოგადოების წინაშე და მისეს გარანტია იმისა, რომ აღნიშნული სარეაბილიტაციო სამუშაოებით საფრთხე არ შეექმნება ძეგლს.